რაც რომელიც სიუჟეტს ეხება ძიმე ფაქს, ეს არის ცირეწლოვანი ბავშვების გადატყუება სამხედრო ბაზაზე და წამება აუწერელი ენით, რომლის თვით მოწმეც გავხდი, შემსწრე გავხდი ამ საზარელი დანაშაულის. საყარაულო შენობაში შემთხვევით მე გადავედი, ვისარგებლე საპირფარეშოთი, რაც რეალობა იმას ყვები, რომ შევედი საყარაულო შემოღობაზე. ეგრეთ წოდებულ მოსაწევ ადგილზე ორი ბავშვი იყო გადმოსმული ჯარისკაცების მიერ. რო ვიკითხე ეს ბავშვები ვინ გადმოსვა, მითხრეს რომ ყარაულის უფროსის კაპიტან ნიკოლოს ქველაძის დავალებით იყვნენ გადმოსმულები ეს ბავშვები ღობეზე და სუსველები იყვნენ. როგორც ჩემთვის მე ცნობილი გახდა მაშინ ეგრეთ წოდებულ წყლის აუზში თავით აყურყუმელავეს ეს ბავშვები და სუსველები იყვნენ და აწვალეს და სცემეს გარეთ ეზოში. მაგრამ როდესაც მე შევედი ეგრეთ წოდებული ფხიზელიცვლის ოთახში საყარაულო შენობაში, იქ უკვე საზარელ ფაქსს წავაწყდი. ორი რიგით ჯარისკაცს ეკავა მკლავებში შვიდი წლის ეს ბავშვი გვარად არაქელიანი და ეს კაპიტანი ნიკოლოს ქველაძე ყარაულის უფროსი ამბავს ყურებს უწრეხავდა და სილებს ურტყავდა სახეში. ეს ბავშვი განწერული ხმით ბოლოხმაზე ტიროდა, სუსველი ჰქონდა მაიკა და მანამდე მისული იყო ნიკოლოს ქველაძე თურმე ღუმელიდან ხელში ეკავა გამოღებული ნახშირი და ამ ნახშირს კერძე უსმევდა და სახეზე ერთი ხელით ესე აკეთე და მეორე ხელით ხელს ურტყავდა სახეში და ყურებს უწრეხავდა. მე მომენტალურად ეს სიტუაცია გავმტვირთე, ეს ბავშვი გავაგდებინე ხელიდან და რაზეც მე ნიკოლოს ქველაძემ მიპასუხა გაბრაზებულმა, რომ ეს მისი საქმე იყო, რადგან წინა დღეს თურმე ნიკოლოს ქველაძეს ბულკებში მდოგვი ჩაუდია ბულკში და ისე უჭმევი ამ ბავშვებისთვის და ეს ამ ბავშვებმა რომ ჭამეს ეს მწარე ბულკები გამწარდნენ და მერე შეაგინეს ამ ნიკოლოს ქველაძეს ხა 7-8 წლის ბავშვმა, რაც გაუკეთა ჯერ ამ ხელა კაცმა ესეთ რაღაცას რომ გაუკეთე ბავშვებს, ხო ეს არის მაზოხისტობა, ეს არის რა ვიცი რა უნდა დავარქვა ამას, ვანდალიზმია ეს ყველაფერი და ხო და ამიტომ სამაგიეროს უხდიდა ეხლა ქველაძე ამ ბავშვებს. ხო წახო 7 წლის ბავშვს, ხო წარმოგიდგენია კაპიტანი კაცი, რომელიც დღესაც სახურობს ეს ადამიანი და პრეტენზიები ჰქონდა მერე მაშინ კაპიტნის კურსზე წასვლაზე და მაიორობის მიღება უნდა და ამ ადამიანს და დღესაც თავდაცვის ძალებში მსახურობს ეს ადამიანი. მომენტალურად გავმტვირთე სიტუაცია და ვუთხარი რომ საპირფარეშოში და რომ გამოვიდოდი ეს ადამიანი ეს ბავშვი აღარ დამხედროდა აქ. ხო და როგორც ესე იგი საპირფარეშოდან გამოდიოდი კიდევ ამ ბავშვის განწირული ხმა მესმოდა ეგრეთ წოდებული საშრობი ოთახიდან, სადაც ჯარისკაცები დასველებულ ტანსაცმელს ან საწვიმრებს აშრობენ. რკინის პლიტა იყო იქ მოწყობილი და დენის პლიტა იყო და იქ აშრობდნენ ამ სველ ტანსაცმელს და გვერდზევე იყო ეს ოთახი. შევედი სასტრაფოდ ამ ოთახში და რაც მე დავინახე, რასაც შევესწარი, ეს ბავშვი ბეჭებით ყავდათ დაწვენილი, შორტი ჩაზრობილი ჰქონდა. ამ ჯარისკაცებს, რიგი ჯარისკაცებს აქეთ იქიდან მკლავებში ეჭირათ, რიგითი კასუმოვი იყო ერთი და რიგითი გიგლემიანი და ეს კაპიტანი ყარაულის უფროსი რუბილნიკთან დენის კამის იმიტაციას აკეთებდა ჩამრთველ გამომრთველით, აი ზუსტად ხელით ასე აკეთებდა ჩამრთველ გამომრთველის იმიტაციას და აშინებდა ამ პატარა მცირეწლოვან ბავშვს, აი დენი შევიდოდა იქ და დენი დაარტყავდა ამ ბავშვს და ამას რო იგებდა ეს ბავშვი უკვე ფერდაკარგული იწვადა, ცუდად იყო უკვე ცუდ მდგომარეობაში, რა დროსაც მე ეს ბავშვი ხელს ჩავიყვანე, გამოვტაცე, გამოვიყვანე გარეთ და სამშვიდობოს გამოვიყვანე ეს ბავშვი. აი მერე რა იწყება, მერე იწყება მთავარი, რომ ამ ბავშვს ამ ფაქტის ირგვლივ იმ დღისით გაიგო დავით ნემსაძემ, რომ სხვა ჯარისკაცებმა უთხრეს, რომ ეს ფაქტი მოხდა ამ საყარაულო შენობაში, ეს ბავშვები რო აწამეს და მერე დავით ნემსაძემ მე შემეკითხა უბრალოდ, რომ რამდენად სიმართლეს შეესაბამებოდა ეს ამბავი, იმიტომ რომ ჩემზეც უთქვია, რომ უთქვიათ ამ ჯარისკაცებს, რომ შეეს, რომ უფროსი ლეიტენანტი ლევან კობაიძე სამამბაში. მე ამბავის მორიგეობა იყო ლევან და ამიტომ ვერ ვნახე მე და ამიტომ თუ არა. ხო, კი ბატონო. ჯარისკაცებიდან რატო გავიგებდი? კი ბატონო, და ეს ინფორმაცია რა მე დაუდასტურე დავით ნემსაძეს, იმიტომ რომ იყო სიმართლე, რაც მოხდა ერთ-ერთში დავადასტურე და მე მოვახსენე მე ბაზის მეტაურს პოლკოვნიკ ილია ლუტიძეს სამხედრო პოლიციას, მაშინ რაზმაძე იყო, მე ის იყო რა ქვია
штабის ფროსი იყო შაიშმილაშვილი. აი ნაბოზუარი. ირაკლი შაიშმილაშვილი. აი დღეს პოლიციაში როა გადასული, იქიდან რომ გავაგდეთ, ირაკლი შაიშმილაშვილი იყო მაიორი და ამ ადამიანებმა ისა გაეღიმათ ერთ სიტყვით ლუტიძეს გაეცინა კაბინეტში, რომ ხო, რა მოხდა ახლა, მოხდა რა და ნუღა გაიტანთ ახლა წინ, ნუღა გააზვიადებთ და ვსიო აქ დამთავრდეს ყველაფერი რა ლუტიძემ. ესეთი პასუხი გამცადა. მე ამით არ დაკმაყოფილდი, მე უთხარი მაშინვე რომ მე ამას ესე არ დავტოვებდი და პროტესტის ნიშნად მისი კაბინეტი დავტოვე, წამოვედი. მე სვლელობა მივეცთ ამ ყველაფერს სამართლებრივად, ვთხოვდით რომ ეს დამნაშავეები დასჭილიყვნენ და პოლიციის უფროსი ვინ იყო მაშინ გამახსენა ის ნაბიჭვარი სერგო გვარი ზაგნიძე, იმის სერგო ზაგნიძე იყო სამხედრო პოლიციის უფროსი, მინისტრი იყო თინათინ ხიდაშელი, მოადგილე იყო ანადოლიძე. ჩვენ ყველგან მივიტანეთ ეს საქმე, გენერალური ინსპექცია არაფერი არ დაგვიტოვებია ესე. თავდაცვის სამინისტროს ყველა დანაყოფი, ყველა მაკონტროლებელი უწება პოლიციური თუ პოლიტიკური, ყველა უწება მოვიარეთ და ყველგან დავაკაკუნეთ, რომ რეაგირება ქონო და ამ ფაქტს. დახსოვს ანადოლიძესთან ბოლოს ხიდაშელთან ხო საერთოდ ზედმეტი იყო ლაპარაკი და ანადოლიძის მდივანმა რა გითხრა ცი ქალბატონ ანასო საერთოდ არაინტერესებსო ვისი შვილები აწამესო. მაგ თემის ირგვლივო. თქვენ წარმოგიდგენიათ ამ ფაქტის აუდიო ჩანაწერი უნდა ინახებოდეს თავდაცვის სამინისტროს აუდიო არქივში და თუ მაგივე უარყოფს მაგას, მე ჩვენ მოძებნით მაგ ჩანაწერს და ჩვენ ამოუღებთ. ახლა რა მინდა იცი გითხრათ? სამართლის საქმე მიიჩნიეს, ლევან გამოჩნდა კამერაში. სამართლის საქმე მიიჩნიეს მის პოლიტიკურ იმიჯის საქმეთ. და იმის მაგივრად სისხლის სამართლის დევნაში გაეშვათ ეს ნაბოზრები, თვითონ გახდა ანადოლიძე და თვითონ გახდა თინახიდაშელი, აი ესეთი საზარელი კრიმინალის დამფარველი პოლიტიკური ნაგვები. ახლა მე რა უნდა ველაპარაკო აქედან? ვისაც კიდე გჯერათ, აი ხა ამ კაც კიდე მივცემ სიტყვას რა. იქ დაკითხვები დაიწყო ჩვენ, იქ წვლებები დაიწყო ჩვენ, იქ ექსკრიმინალები დაკითხვებს ესწრებოდნენ თვითონ. როგორ ვითარებაში აკეთებდა სამხედრო პოლიციას ამას სხვა თემარი. მე პროკურატურა ეს როგორც კი შევხედე რა, ეს თემა ასე ვითარდებოდა, მე თვითონ შევაგროვე ყველა მასალები და წავიღე და პროკურატურაში შევიტანე სარჩელი. ამას კიდე მთელი ვიღაცა დავით არ მახსოვს გვარი იმ პროკურორის მისი დედა შევეცი გავიხსენებ მაგას აუცილებლად. იქეთ შემომედავთ ემაზე რა. შენ დაჭერასო? არა არა, გლოველი გამომძიებელი იყო. მაგენი სახელები და გვარები ყველასი უნდა იყოს აბსოლუტურად ამოფარებული, აკა საზოგადოება უნდა იცნობდეს ამ ნაბოზრებს. ერთ მისმა სოციალურმა მომწერა, მე იმ პროკურორის ჩვენო პატრაშვილი გყავსო და მე შენ დედაშევეცი პატრაშვილი რო ყავს, მანდამაინ შენი შვილი უნდა ჩაეტენათ იმ ხაზარსა და უნდა გომილში პროტესტის გზნობა რო ქონო და პროტესტის გზნობა რა სამართლებრივად რო გაყოლო ლილიყო შენი ქმარი ამ თემას და მე ხო დამითხოვე შეერაღებული ძალები და იმიტომ დამითხოვეს, რომ ეს ყველაფერი გამოვედი და პროკურატურაში მივიტანე და საჯაროდ ვილაპარაკე. ეს კაცი მე ხო რეპრესიაში ყავდათ და ანადოლიძე ახლა დღეს გამოვა და იმას ილაპარაკებს, რომ ძალიან სუფთა ადამიანია და კოცებს ვერ იტანს ეს ნაბოზვარი, ნაკოცარი, დედამოთხნული და კიდე აქაც შეგვედავება, რომ ქვეყნის მომავლისთვის ბრძოლა უნდა. მაგას ერთადერთი გამოცდილება აქვს სხვადასხვა კაცებისგან აკეთოს შვილი და მაგი არც დედარი, როგორც პოლიტიკური ფიგურა მე არასდროს ეს ტიპი არ გამინადგურებია, იმიტომ ეს არასოდეს არ ყოფილა მაგი და ხიდაშელი პოლიტიკური ფიგურა. ესენი იყვნენ ნაძილები და ახლა ყალბი დედა როა და ვითომ ყალბი მეუღლე როა და რაღაცა კი იцоცხლე აი მაგ მასკას ყოველდღიურად ვახევ სახეზე. მე როგორც კი დამითხოვეს შეერაღებული ძალებიდან სულ შემთხვევი და საბურთალოზე მივდიოდი მეგობართან და შემოხვდა ეს უსუფაშვილი, მაშინ პარლამენტის თავმჯდომარე იყო და მისი ცოლი თავდაცვის მინისტრი, ამაც პალნაში რო წყდებოდა ქვეყნის ბედი და გავაჩერე ეს უსუფაშვილი და მე ვუთხარი რომ შენი ცოლი არის ნაბოზვარი, მე ეს პირში ვეუბნები რა. და რეალობაშიც ასე იყო, ყველა მიცოდა შეერაღებულ ძალებში რა საქმით იყო ეს ორი ძუკნა დაკავებული და განსაკუთრებით ის ხიდაშელი აგლაძე ვინც იყო, აი იმიტომ დააწინაურა რომ მისი საყვარელი იყო და ჩემი მასწავლებელი კობა ბერიზე გაგიჟებული იყო რომ შეხვედრაზეო ასეო პირდაპირ რომ ადგაო და აგლაძემო მინისტრის ტუალეტში მოფსაო. ეს ახლა შეიძლება ვიღაცას გაგეცინოთ, მაგრამ სამხედრო სუბორდინაციისთვის ეს არის ყველანაირად მიუღებელი ფაქტია ეს. და ამას აკეთებენ მარტო საყვარლები ჯარში რა, მეტი კი არაფერი არ ხდება, ჯარის დანგრევა მეტნაირად კი არ მიდის. გავედი და უთხე ვეუბნები რა ამ უსუფაშვილს, შენი ცოლი არის ბოზი მეთქი და რა გააკეთა იცი?
შენო რა თამამი ბიჭი ყოფილხა რო გამბედავი ბიჭი ყოფილხა შეიძლებაო შენთან ერთად სურათი რო გადავიღო კი მე უთხე რა პრობლემაა თქვენ დედა მოვთხან და ის სურათი შეთავაზოს მეც ამაქ რა სწოდვას ვერ ვიტყვიდა ახლა დაიკიდონ მე ჩემი სურათი და ჩვენი სურათი დაიკიდოს სპალნაში აქეთან უფრო ხედი кай იყოს ლევანი აქეთან მიეცი აქეთან აი დაიკიდეთ ცალკე ანადოლიძემ დაიკიდოს ჩვენი სურათი სპალნაში და ცალკე ივან დავითუსუფაშვილმა და ერთ პარტიაში კი არის და დაკმენ ახლა ამ სიმართლის ყურე შეიძლება ვიღაცისთვის არაფერს არ ნიშნავს საათობით რო ვიკითხებოდი პროკურატურაში გენერალურ ინსპექციაში თავდაცვის სამინისტროსი ბავშვების წამებასთან დაკავშირებით საათობით ესე იგი 5 და 6 საათი მე და გამომძიებელი და გამოვდიოდით ღამის 10 საათზე ღამის უკვე არასამუშაო საათებში უკვე ამ ბავშვების წამებასთან დაკავშირებით და თხოვდნენ და მოითხოვდნენ ჩემგან მე სახელგვარებს ვასახელებ ეხლა აქ დემეტრაშვილი ედუარდ დემეტრაშვილი ნაბუზვარი ილია სუხიაშვილი და ნოემბრის პროკურორი იმერლიშვილი რომ მე ბავშვების წამებასთან დაკავშირებით შემეცვალა ჩვენება და როგორც მათ აწყობდათ ისე დამეწერა ეს ჩვენება რომ ყველაფერი კარგად იქნებოდა მათთვისაც და ჩვენც კარგად ვიცხოვრებდით ყოველდღიური ცხოვრება ჩვენთვისაც კარგი იქნებოდა შეერაღებულ ძალებში თუ არა და წინააღმდეგ შემთხვევაში ჩვენი ცხოვრება გართულდებოდა რაც ვერ მიიღეს ეს ჩემგან მე არ შემიცვლია ჩვენება იმიტომ რომ რეალობა რაც იყო და სიმართლე რაც იყო ის დავაფიქსირე ყველგან დაწყებული გენერალური ინსპექციიდან სამხედრო პოლიცია გენერალურ პროკურატურაში ორი გამომძიებელი შეიცვალა ამ საქმესთან დაკავშირებით და ყველგან ერთი და იგივე სიმართლე მაქვს მხოლოდ და მხოლოდ სიმართლე დაფიქსირებული მეტი არაფერი აი ბოლოს მინდა დავასრულო ეს და აი აქედან უთხრა ყველას რა ყველას რა ვის აი ვინც მე მაწვალებდა რა ეს სუხიაშვილი როგორ იყო იცი ზუსტად გეჭვით 5 დღეში მომცეს სამი საყვედური ამ 5 დღის მანძილზე ერთი დღე ვიყავი გასული მორიგეთ. და რა იყო, იცით? დავიჭირეთ ბაზაზე ერთ-ერთი მეტაურის ახლობელი. როგორც ქურდი შემოდიოდა რა. და ეს ყველაფერი დაფიქსირდა დოკუმენტალურად, გამომიცხადეს მადლობა. და შემდეგ მეორე დღეს უკვე გამომიცხადეს საყვედური. ეს იყო პირდაპირი მოტივი იმისთვის, მიზანმიმართული, რომ შეეკრათ საქმე და სამი საყვედურის საფუძველზე ოფიცერი გაეშვა სახლში. მე ახლა ამ ასეთ პატარა სიმახინჯეებს არ ჩავყვები დეტალებს ჩემმა მეგობარმა დეტალურად ილაპარაკა ესენი რა ხალხია და ეს კიდე არაფერი არ არის ჩვენ ამაზე კიდე ბევრი გვაქვს ალაპარაკო